დღეს ვიმუშავებთ შემოსავლის გაზრდაზე. ჩვენი გონება ახლა განწყობილია გარკვეული დონის შემოსავალზე და როგორც კი იწყებთ გადამეტებას, ირთვება შინაგანი დაცვის მექანიზმი, მუხრუჭი. ნახეთ რა ხდება, შემოსავლის ზრდის სამი პოსტულატი გვაქვს, ვხატავთ სამ კუთხედებს ზემოთ. პირველი სამ კუთხედი, ეს არის თქვენი ღირებულება, ფასეულობა, როგორც ექსპერტის, თქვენ იმაღლებთ ექსპერტულ ცოდნას და ხდებით შეუცვლელი სპეციალისტი და კლიენტები მზად არიან გადაგიხადონ დიდი ფული თქვენს ცოდნაში ან იმ საქონელში, რასაც მათ სთავაზობთ. მეორე სამ კუთხედი, ეს არის გამბედაობა, თქვენ აღარ akლებთ ფასებს, ითხოვთ ღირსეულ ანაზღაურებას, გამოდიხართ კომფორტის ზონიდან და აფართოვებთ თქვენს ბიზნესს. მესამე სამ კუთხედი, ეს არის ცნობადობა, თქვენი გამოვლინება საზოგადოებაში, თქვენ აქტიურად ჩანხართ ყველგან, აცხადებთ საკუთარ თავზე, იპყრობთ ყურადღებას და ამით ფართოვდება კლიენტთა წრე და ცნობადობა, როგორც წესი, უდრის ფულს. მაგრამ ნახეთ, ყოველ სამ კუთხედს სარკის ეფექტით აქვს თავისი ქვედა ნაწილი, ანუ ქვემოთ აისახება. ეს არის ღუზები, პირველი ღუზა არის მე არც ისე კარგი ვარ, სხვები ჩემზე უკეთესები არიან. ვინ ვარ ისეთი, რომ ამდენი მოვითხოვო? მეორე ღუზა, ეს არის უსაფრთხოება. ჯობია ცოტა მქონდეს, მაგრამ სტაბილურად. ყველგან უგამოეტენები, დიდი ფული, დიდი პრობლემებია. და მესამე ღუზა, ეს არის ჩვენი მორიდებულობა. არ მინდა ტრაბახი, ჩემო სამუშაო მილაპარაკოს. რეკლამა სირცხვილია. გეცნობათ ეს ყოველივე? ყოველ განვითარებას აფერხებენ მათი საპირწონე შეზღუდვები, ჩარჩოები. ნეიროგრაფიკა ყოველ დღე შლის ამ ეგრეთ წოდებულ ღუზებს. ეხლა მე დიდი წრით ვაფიქსირებ ახალ მდგომარეობას ზრდა უკუსლის გარეშე. შემოგვაქვს სფერის ენერგია და კეთილდღეობა, რაც ყოველთვის იმარჯვებს. წვანე, ეს არის ჩვენი ფასეულობებში დარწმუნების სფერი, თავდაჯერებულობის სფერი. ყვითელი, ეს არის გამბედაობა და ლურჯი, ეს არის სიმშვიდე შიშების სანაცვლოდ. საკმარისია უკვე საკუთარი წარმატების უარყოფა და მიუღებლობა. იმედი მაქვს ეს ალგორითმი საინტერესო შესასრულებელი იქნება თქვენთვის და მალე ვიხილავ თქვენს შედეგებს.